გამოფენა გააკეთები კონცერტების სპექტაკლების პრემიერებით თბილისობის დღესასწაულის მრავალფეროვანი პროგრამით გათვალისწინებული ღონისძიებები გრძელდება 31 თბილისობა წელს 21-დან 30 ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდება. ვარდების მოედანზე დიდი საცნახელი დაიწყება მოეწყობა მკვარზე TV-ს შეერნება 24 ოქტომბერს კი მშვიდობის ხიდთან გალა კონცერტი ვერისუბნის მელოდიები ჩატარდება. The Rogur Zaim of Spilisi dresses out, Liza Cicla, Rigur Toba Moambis, Pilda Piratashi, Liza, Idebrai give about Pilisobis Park Lab, she dresses out with Mayor address. Dresses Mayor address, when you say Baby Tilida and Dietz or Amdenimets Otis, Pilis Tower, Biblioteca, Gaimata, Jules, Vernis, Krebulis, Inulis, Pinksis, Cartuli, Targmanis present at Tes, Krebuli, Cartulin as a Pirova di Targna, Sulsami at a exemplary diabet, the garden present at Tesa, Tower Biblioteca, Armudgenli, Kaisnas, Camopenas, and that's Armudgenlio, Swadaswa, Druis, Tbilisis, Chesahep, Tbilis, Historias, Shekmili, Krebulebi, so Urmuts, Urmuts, Tadzemiti, Krebulis. Კრებული გამოიფინა საგამოფენო დარბაში ძალიან ბევრი ღონისძიება აგრეთვე დაგეგმილი და დიდი აქცენტი კეთდება კულტურულ ღონისძიებებზე. ჩვენ გამოვფინეთ 50-ზე მეტი წიგნი, რომელიც უშუალოდ თბილისს ეხება და თბილისია დაწერილი. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ყველაზე ძველი არის 1852 წლით დათარიღებული. ასევე არის ფოტოკოლაჟი, თუ ჩვენთან ღონისძიებები ტარდებოდა თბილისობასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებული გადაღებული ფოტოები. ეს არის როგორც ილუსტრაციები, ენციკლოპედია ისტორიები თბილისზე, ამ წიგნების გამოფენა და პარალელურად გვაქვს წიგნის პრეზენტაცია, ეს არის ჟიულ ვერნის სათავგადასავლო რომანი „ყინულის სფინქსი“, რომელიც პირველად ითარგმნა თარგმნა მერა ფიფიამ და პარალელურად არის თბილისობის ფორმატში ამ წიგნის პრეზენტაცია.